კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს არის ქრონიკა 5 საათზე, მე ლევან კვატაშიძე ვარ და გამოშვებაში ნახავთ. სტიქია კახეთში როგორია ვითარება დატბორილ სოფლებში, დეტალები რამდენიმე წუთში. სოფლიოში კორონავირუსით დაინფიცირებულთა რიცხვმა 4 მილიონს გადააჭარბა. სტიქია ლაგოდეხსა და ყვარლის მუნიციპალიტეტში კახეთში მოსულმა უხმა ნალექმა მდინარეების ადიდება გამოიწვია, კალაპოტიდან გადმოსულმა წყალმა სასოფლო სამეურნეო სავარგულები და ერთწლიანი კულტურები გაანადგურა. დატბორილია საცხოვრებელი სახლების პირველი სართულები. ადგილზე მობილიზებულია მძიმე ტექნიკა, ორივე მუნიციპალიტეტი გადასულია საგანგებო რეჟიმზე. სტიქიის ზონიდან უახლესი ცნობებით კახა კუპატაძე გვერდდება. ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში უკვე რამდენიმე საათია სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოები მიმდინარეობს. რამდენიმე დღიანმა გადაუღებელი წვიმის შედეგად მუნიციპალიტეტში არსებული მდინარეები ადიდდა, რის გამოც კალაპოტიდან გადმოვიდა და საცხოვრებელი სახლების პირველი სართულები და სარდაფები დატბორა. გარდა ამისა, არსებული ინფორმაციით დაახლოებით 100-დან 150 ჰექტრამდე დაზიანებულია მოსახლეობის სასოფლო სამეურნეო სავარგულები, მათ შორის ერთწლიანი კულტურები. სტიქიის ზონაში უკვე მუშაობს მძიმე ტექნიკა, მობილიზებულია მერიის შესაბამისი სამსახური, მოსახლეობას აქტიურად ეხმარება საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური, ასევე მეხანძრემაშველები, რომლებიც ადგილზე უკვე რამდენიმე საათია საცხოვრებელი სახლებიდან წყლის ამოტომბვის სამუშაოებს ახორციელებენ. ზარალია ძმო, უგურე, აგე ვერ დავდი ვარ ტალახია სულ ძმო. ვერ დავდი ვარ შიგნით, ასე უნდა არ იყოს ძმო. 3000 ლარი მაქვს დახარჯული. ძიმა რომ დაიწყოს, აი ეზოებში, პადვალებში, აი მეზობლების, ჩემი აურანჟილებში, კიტრი, მამიდორო, მოსავალი წავით აღარ არის რა. სანიაღური არხემაც ვერ უზრუნველყოფს წყლის გატარება, იმიტომ რომ ძალიან დიდი ნალექი მოვიდა, ასეთი დოზით ნალექი ჩვენ არ გვახსოვს. სალიკვიდაციო სამუშაოები ხლა ამ ეტაპზე მიმდინარეობს, მუნიციპალური სამსახურებიც, სამაშველო სამსახურებიც, მელიორაციის სამსახურიც ყველა აქტიურად არის ჩართული და ყველა იმ წერტილზე და ყველა იმ ობიექტზე, სადაც ეხლა შეიძლება რაიმე კონკრეტული გაკეთება, ყველგან გასულია სამუშაო ჯგუფები და ყველგან მიმდინარეობს მუშაობა. ქრონიკის ინფორმაციით, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი, ლაგოდეხის მსგავსად საგანგებო რეჟიმზე გადავიდა ყვარლის მუნიციპალიტეტი. არსებული ინფორმაციით, მდინარეები დურუჯი და შოროხევი ადიდდა, კალაპოტიდან გადმოვიდა წყალი და ვენახების ნაწილი უკვე დატბორა. ადგილზე უკვე მობილიზებულია მძიმე ტექნიკა, რომელიც ნაპირსამექ სამუშაოებს ახორციელებს. სტიქიას ებრძვიან ზემო აჭარაშიც უკვე რამდენიმე საათია ბათუმი ახალციხის ცენტრალურ მაგისტრალზე მძიმე ტექნიკის გამოყენებით გზის გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს. გრძელდება სავალ ნაწილზე ჩამოშლილი ლოდების აფეთქება. საგზაო დეპარტამენტის წარმომადგენლები ვარაუდობენ, რომ მაგისტრალს დაახლოებით დღის ბოლომდე ცალმხრივად გახსნია. ტერიტორია შეისწავლეს გეოლოგებმა, სპეციალისტები ამბობენ, რომ მეწყრის განმეორების საფრთხე არ არსებობს. შეგახსენებთ, ქედის ტერიტორიაზე ბათუმი ახალციხის ცენტრალურ მაგისტრალზე მეწყერი გვიან ღამით ორჯერ ჩამოწვა, შედეგად არავინ დაშავებულა. ჯერჯერობით ზარალის დათვლაზე საუბარი არ არის, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი მასა არის ჩამოსული, რომ გაიწმინდება ეს გზა, მე რა თქმა უნდა დაითვლება გაფუჭდა გზის საფარით სასაკვირველია, რომლის აღდგენა იქნება შემდგომისათვის საჭირო. შემოვლითი გზა გაკეთებულია, სადაც შეიძლება მხოლოდ აუცილებლობის შემთხვევაში ორხიდიანი ტრანსპორტი გადაადგილდეს. ასე რომ დღის ბოლომდე ვარაუდობთ, რომ შეიძლება ცალმხრივად აღდგეს გზა, თუმცა ეს უკვე კომენდანტის საათს დაემთხვევა, უნდა ჩავთვალოთ, რომ აღდგება ეს გზა უფრო ხვალისთვის დღის მეორე ნახევარში სავარაუდოდ უნდა იყოს მიმოსვლა აღდგენილი. და სხვა თემები, მთავრობა მომდევნო 3 წლის განმავლობაში 1.200.000 ჰექტარი მიწის სისტემურ რეგისტრაციას გეგმავს. საკითხზე პრემიერის ხელმძღვანელობით მთავრობის ადმინისტრაციაში სამუშაო შეხვედრა გაიმართა. როგორც იუსტიციის მინისტრმა აღნიშნა, მიწის რეგისტრაციის 8-თვიანი პროექტი, რომელიც ზაფხულიდან დაიწყება, თავდაპირველად რამდენიმე მთიან რეგიონში განხორციელდება. მომდევნო წლის დასაწყისიდან კი პროექტი გაფართოვდება და საქართველოს ყველა რეგიონს მოიცავს. 3 წლის მანძილზე მიწის სისტემური რეგისტრაციის პროექტის განხორციელება ქვეყნის მასშტაბით 10-ობით სოფელში იგეგმება, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ პერიოდში ქვეყნის გეოგრაფიული ტერიტორია კადასტრით სრულად უნდა დაიფაროს. შეხვედრაზე წარმატებულად შეფასდა 2016 წელს დაწყებული მიწის რეფორმა.
შევთანხმდით, რომ წელს ჩვენ 8 თვიან პროექტს ჩავთავთ ივლისის თვიდან მოსამზადებელი სამუშაოების მერე იმისათვის, რომ რამდენიმე საპილოტე მთიან სოფელში სისტემური რეგისტრაციით შევიდეს საჯარო რეესტრი, ასევე ჩაირთვება ირიგაციის პროექტის ფარგლებში სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად მსოფლიო ბანკის დაფინანსებით სისტემური რეგისტრაციის პროექტი ათეულობით სოფელში, ხოლო 2021 წლის 1 იანვრიდან 3 წლიანი პროექტი ჩაირთვება, რომელიც დარჩენილ 900,000 ჰექტარს 3 წლის მანძილზე საბოლოოდ დაარეგისტრირებს. Მთლიანობაში რო ავიღოთ საქართველოს მიწის ფონდი, ტყის ფონდის გამოკლებით და ოკუპირებული ტერიტორიების გამოკლებით, ეს არის დაახლოებით 3,400,000 ჰექტარი, საიდანაც 2/3 არის დაახლოებით დარეგისტრირებული, 1/3 ჯერ კიდევ დაურეგისტრირებელი. Რო ავიღოთ მთლიანად ეს აი გავნილოთ 30 წლის განმავლობაში, დაახლოებით 1,200,000-ის რეგისტრაცია მოხდა 26 წლის განმავლობაში და ბოლო 3 წლის განმავლობაში, როცა ჩვენ დავიწყეთ რეგისტრაციის სისტემური გადაწყვეტა, მის შემდეგ მოხდა მილიონზე მეტი, ანუ დაახლოებით ნახევარი ბოლო 3 წელი და მთელი მანამდე პერიოდი და ეხლა უკვე საბოლოოდ უნდა მივიყვანოთ ეს საქმე ბოლომდე, ამისთვის შემუშავებულია ძალიან სერიოზული პროგრამა, გამოყოფილია თანხები ბიუჯეტიდან და ეს უნდა დაწყებულიყო 1 იანვრიდან გაზაფხულის დადგომის თანავე ყოველ შემთხვევაში, თუმცა COVID-მა შეგვიშალა ხელი და ეხლა უკვე აქტიურად დაიწყება დღეიდან პრაქტიკულად ამ პროგრამის განხორციელება. ცოტა ხნის წინ საარჩევნო სისტემის ცვლილებაზე მორიგი შეფასება გაკეთდა მმართველ გუნდში, გთავაზობთ გია ვოლსკის კომენტარს. საარჩევნო სისტემის ჩავარდნაზე პირველი დღე არ არის, რაც ვლაპარაკობთ. ესე იგი ისინი ითხოვენ, რომ სასამართლომ, საგამოძიებო სისტემამ აღიაროს, რომ ეს ფაქტები, რომელიც დევს და რომელმაც განაპირობა გარკვეული სასჯელის შეფარდება რამოდენიმე ადამიანზე, კონკრეტული სასჯელებზეა ლაპარაკი, ტელევიზიით რაც იხილა, მთელმა მსოფლიომ უარყოს სასამართლომ და ეს უარყოფა მოხდეს ისე, რომ სახელმწიფომ მის თაობაზე მისცეს შეკვეთა და მითითება სასამართლოს. ფაქტიურად ამ მოთხოვნის შინაარსი თავად განაპირობებს უტოპიურობას და ამ უტოპიურობიდან გამომდინარე საფუძველი იქნება. ვიფიქროთ, რომ საერთოდ არჩევნების თემა არ არის აქტუალური ნაცკლასტერისათვის, ვინაიდან დესტრუქცია, რაც შეუკვეთა სააკაშვილმა ჯერ კიდე 2013-14 წლებში, არის აქტუალური, წინააღმდეგ შემთხვევაში პერსპექტივა პოლიტიკური ამ სატელიტ გაერთიანებას არ აქვს. სწორედ ამ თემით განვაგრძობთ გამოშვება საკონსტიტუციო ცვლილებებს, რომელიც 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების ჩატარების წესს მაქსიმალურად დაახლოებს პროპორციულთან, უმრავლესობის სრული მხარდაჭერა ექნება. როგორც არჩილ თალაკვაძემ შაბათის ქრონიკაში განაცხადა, არსებობს მზადყოფნა, რომ დამტკიცებული იყოს ცვლილებები, თუმცა ასევე არსებობს სრული გარანტია, რომ ხელისუფლება არ ჩაერევა დამოუკიდებელი ინსტიტუციების საქმიანობაში. მისივე თქმით, იმ შემთხვევაში, თუ საკონსტიტუციო ცვლილებები ჩავარდება, ეს მხოლოდ ოპოზიციის პასუხისმგებლობა იქნება. ჩვენი გადმოსახედიდან ჩვენ სრულ მზადყოფნას გამოვთქვამთ და რა თქმა უნდა ჩვენ ვალდებულებას ვაფიქსირებთ კიდევ ერთხელ, რომ ქართული ოცნების მხრიდან პარლამენტში ამ მოდელს, საარჩევნო მოდელს, რაზეც ჩვენ შევთანხმდით ოპოზიციასთან და კონსენსუსი გვაქვს, ექნება სრული მხარდაჭერა, თუ ჩავარდება ეს ინიციატივები პარლამენტში, ეს შესაძლებელია მოხდეს ოპოზიციის მხრიდან მხარდაჭერის არარსებობის გამო, რაზეც ბუნებრივია პოლიტიკური პასუხისმგებლობა დაეკისრება იმ ოპოზიციას, ვინც გადაწყვეტს, რომ მხარი არ დაუჭიროს. პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს, რომ პანდემიის დროს არც ერთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება პარლამენტის მონაწილეობის გარეშე არ ყოფილა მიღებული. მისი თქმით, დეპუტატები ჩართულნი იყვნენ როგორც საკოორდინაციო საბჭოს, ასევე ეკონომიკური ჯგუფის მუშაობაში. მუშაობდნენ დარგობრივი კომიტეტებიც. მაჟორიტარი დეპუტატები კი, როგორც თალაკვაძე აცხადებს, კარანტინით ჩაკეტილ ქალაქებში რჩებოდნენ და მოსახლეობის გვერდით იდგნენ. რაც შეეხება ოპოზიციის ბრალდებას, რომ პარლამენტი გაჩერებულია, თალაკვაძე ამბობს, რომ პანდემიის დროს ყველა ქვეყნის პარლამენტის მუშაობა შეზღუდულია, თუმცა მისივე თქმით ოპოზიციამ, რომელიც პანდემიამდე ბოიკოტის რეჟიმში იყო, სწორედ ასეთ დროს მოინდომა მუშაობა.
მთელი წელი, როდესაც პარლამენტი ნორმალურ რეჟიმში ფუნქციონირებდა, ბოიკოტში იყვნენ, არ მუშაობდნენ და დღეს, როდესაც მთელი მსოფლიო პანდემიას ებრძვის, გამოვიდნენ ბრიფინგი ჩაატარეს, რომ მოგვეცით მუშაობის საშუალება. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ უახლოეს პერიოდში როგორც კი ეს იქნება შესაძლებელი, დაუბრუნდეთ საქმიანობის ნორმალურ რეჟიმს, ეს მოხდება საგანგებო მდგომარეობის ამოწურვისთანავე. რასაც ანდრეუს კუბილიუსი ითხოვს ეწინააღმდეგება ევროპულ ღირებულებებს და პრინციპებს. ამის შესახებ პარლამენტის თავმჯდომარემ შაბათის ქრონიკაში განაცხადა და ფაქტს შემაშფოთებელი უწოდა. მისი თქმით, ევროპარლამენტარს ნებისმიერი ევროპული ქვეყნისთვის რომ მოეწოდებინა კონსტიტუციურად ჩაერიოს დამოუკიდებელი ინსტიტუციების საქმიანობაში, რეაგირება იქნებოდა იგივე, რაც საქართველოს ხელისუფლებას ჰქონდა. არჩილ თალაკვაძემ აღნიშნა, რომ 8 მარტის შეთანხმებაში არაფერია ნათქვამი კონკრეტული სისხლის სამართლის საქმეების შესახებ და პირიქით. წერია, რომ არც ერთმა მხარემ არ უნდა სცადოს ჩარევა მართლმსაჯულებაში. პარლამენტის თავმჯდომარე აცხადებს, რომ საქართველოს ხელისუფლება მოწოდებების მიუხედავად ქვეყნის კონსტიტუციას არ დაარღვევს. ხვალ კიდევ 3 ან 5 ევროპარლამენტარი რომ შემოიკრიბოს ბატონი კუბილიუსის გარშემო და იგივე განცხადებით მოგმართონ, რაც ადრე არაერთხელ მომხდარა, ჩვენ ვერ დავარღვევთ კონსტიტუციურ პრინციპებს და ვერანაირად ვერ შევთანხმდებით იმაზე, რაც წინააღმდეგობაშია. შინაარსობრივად წინააღმდეგობაშია იმ სტრუქტურების პრინციპებთან და ღირებულებებთან, რომელსაც თვითონ წარმოადგენს. ჩემთვის პირადად ეს იყო შემაშფოთებელი, როდესაც ევროსტრუქტურის წარმომადგენელი დეპუტატი წერილში მოგმართავს იმ დაგვარად, რაც წინააღმდეგობაში მოდის საკუთარი ინსტიტუტის, ანუ ევროსტრუქტურების ყველა ღირებულებებთან ეს მოდის წინააღმდეგობაში. პარლამენტის თავმჯდომარემ უკრაინის რეფორმების ეროვნულ საბჭოში მიხაილ სააკაშვილის დანიშვნაზეც ისაუბრა. არჩილ თალაკვაძე განმარტავს, რომ საქართველოს ექს-პრეზიდენტთან დაკავშირებით პარტნიორ ქვეყანაში მიღებული გადაწყვეტილება საქართველოსა და უკრაინის პოლიტიკურ თანამშრომლობას ჩრდილს აყენებს. თუმცა, მისივე თქმით, ეს საფრთხეს არ უქმნის ორი ქვეყნის სტრატეგიულ თანამშრომლობას და ეკონომიკურ ურთიერთობებს. არჩილ თალაკვაძე დარწმუნებულია, რომ მიხაილ სააკაშვილის რეალური მიზნები გამოჩნდება და ამას უკრაინელი ხალხი მალე დაინახავს. რა თქმა უნდა, პოლიტიკური თანამშრომლობა გართულდება, როდესაც იქეთ ხარეს არის მიხაილ სააკაშვილი და როგორ არის მიხაილ სააკაშვილი იქეთ ხარეს, კიდევ ერთხელ ამბობ, ამას დაინახავს უკრაინის საზოგადოება ძალიან მალე და თუ რომელი ამ მისიით არის ის შესული რეფორმების საკონსულტაციო საბჭოში, ამასაც მალე დრო დაგვანახავს. კორონავირუსით დაინფიცირებული 9 ახალი პაციენტიდან შედარებით მძიმეა 76 წლის მამაკაცის ჯანმრთელობის მდგომარეობა. მედიკოსების ინფორმაციით, პაციენტს თანმხლები დაავადებები აღენიშნება. მამაკაცი ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოფელ მუშევანიდან არის, სადაც ბოლო დღეებში ვირუსის ყველაზე მეტი შემთხვევა გამოვლინდა. უკვე ცნობილია, რომ ხვალიდან სოფელ მუშევანში ეპიდკვლევა გაძლიერდება. დღეს კორონავირუსის 9 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, ინფიცირების ყველა წყარო მარნეულისა და თეთრი წყაროს კლასტერებს უკავშირდება. 10 მაისის მონაცემებით ვირუსის დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა 635-ში ადგენს, რაც შეეხება გამოჯანმრთელებულ პაციენტებს, COVID-19-ისგან დღეს კიდევ 12 ადამიანი განიკურნა და ჯამში ვირუსი 309 პაციენტმა დაამარცხა. ბერლინიდან საქართველოში 183 მოქალაქე დაბრუნდა. მგზავრებმა აეროპორტშივე გაიარეს სამედიცინო შემოწმება, რის შემდეგაც მათთვის გამოყოფილი ავტობუსებით სხვადასხვა სასტუმროებში მოწყობილ საკარანტინო სივრცეებში გადაიყვანეს. უცხოეთიდან დაბრუნებული ადამიანები 14 დღიან კარანტინს 24 საათიანი სამედიცინო მეთვალყურეობით გაივლიან. ცნობისთვის პანდემიის პირობებში მთავრობის ხელშეწყობით საქართველოში 10,000-ზე მეტი მოქალაქე ჩამოვიდა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დარღვევის 61 ფაქტი გამოავლინა. ბოლო 24 საათის განმავლობაში პოლიციამ კომენდანტის საათის დარღვევის ფაქტზე მთელი ქვეყნის მასშტაბით 57 მოქალაქე დააჯარიმა. ეკონომიკურ საქმიანობასთან დაკავშირებული შეზღუდვების დარღვევის ფაქტზე ფინანსური სანქცია დაეკისრა ერთ იურიდიულ პირს. სამართალდამცველებმა მგზავრთა გადაყვანისა და ავტომობილით გადაადგილების წესის დარღვევის ფაქტზე კიდევ 3 ადამიანი დააჯარიმეს. ცნობისთვის საგანგებო მდგომარეობის რეჟიმი ქვეყანაში 21 მარტიდან მოქმედებს, შეზღუდვები ძალაშია 22 მაისამდე.
საქართველოს თავრობის 2020 წლის 23 მარტის 191 დადგენილებით ჯარიმდებით 3000 ლარით, ვინაიდან წინა სავარძლით გადაჰყავდათ გზავრი პატივცემულობა. შეიძლება თამაშის საჯარიმო. საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დარღვევის გამო გამოგეწერათ 3000 ლარიანი ჯარიმა დებით. დაარღვევით პრეზიდენტის დეკრეტის საგანგებო მდგომარეობასთან დაკავშირებით ის ჩავდებით 3000 ლარის ზრდით. იმერეთის რეგიონში საგანგებო სიტუაციების ცენტრის ორი ახალი ადმინისტრაციული შენობა გაიხსნა. დღეიდან თერჯოლისა და წყალტუბოს სასწრაფო სამედიცინო დახმარების მედპერსონალი მუშაობას კომფორტულ სამუშაო გარემოში გააგრძელებს. საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი რაიონული შენობები საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის დირექტორმა იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულთან ერთად დაათვალიერა. არასდროს ამ სამსახურს თავისი საკუთარი შენობა არ ქონია, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს პერსონალს ჰქონდეს ღირსეული სამუშაო პირობები, ასევე ჩვენ ხვალისთვის ვაპირებთ, რომ ვანის სასწრაფო დახმარების ცენტრი გაიხსნას. მომავალშიც გავაგრძელებთ, რომ აბსოლუტურად მთელი ქვეყნის მასშტაბით ყველა ჩვენი სასწრაფო დახმარების სამსახურს ექნება ახალი შენობა. ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ჩვენი მოქალაქეებისთვის ის, რომ სამედიცინო მომსახურება გავხადოთ კიდევ უფრო ხელმისაწვდომი მათთვის შესაბამისად. ჩვენ ავაშენეთ 3 ახალი სასწრაფო შენობა, დამოუკიდებელი, მიმდინარეობს სოფლის ექიმების გადამზადება და ჩვენ ამ პროცესს გავაგრძელებთ კიდევ უფრო მომავალში. წყალტუბოში არ არსებობდა სასწრაფო დახმარების ცენტრი, დღეს გავხსენით ახალი ცენტრი, რომელიც აამაღლებს, რა თქმა უნდა, მომსახურეობას, განწყობას და სამსახურს შეუქმნის ყველა პირობას იმისთვის, რომ წყალტუბოს მუნიციპალიტეტის მასშტაბით სამსახურმა გაწიოს მთლიანი მომსახურეობა. სოფლიოში კორონავირუსის ლაბორატორიულად დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა 4.115.000 აჭარბებს. COVID-19-ით გარდაცვლილია 280,000-ზე მეტი ადამიანი. იზრდება გამოჯამრთელებულთა რაოდენობაც. ინფიცირების ახალი შემთხვევები სტაბილურად კლებულობს ევროპის ქვეყნების დიდ ნაწილში. კვლავ მძიმე ვითარებაა მეზობელ რუსეთში. ჩინეთში COVID-19-ით ინფიცირებული 65 წლის მამაკაცი, რომელიც 62 დღის განმავლობაში ხელოვნური სუნთქვის აპარატით ცოცხლობდა, ფილტვების გადანერგვის ოპერაციით გადაარჩინეს. კორონავირუსით ინფიცირებული ჩინელი მამაკაცი ახლა რეაბილიტაციას იწყებს. ჩინეთში ვირუსის გავრცელება შეჩერებულია. 82,000 ინფიცირებულიდან ჩინეთს 78,000-ზე მეტი გამოჯამრთელებული ჰყავს. ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით, აგრესიული ტესტირებით და უსაფრთხოების წესების მაქსიმალური დაცვით სამხრეთ კორეამ კორონავირუსის გავრცელება შეაჩერა. ეს მაშინ, როდესაც ჩინეთის შემდეგ იგი COVID-19-ის აფეთქების ყველაზე მაღალი რისკის წინაშე იდგა. სამხრეთ კორეაში მუშაობს ყველა სახის მაღაზია, კაფე-ბარები, რესტორნები. ხალხს სკვერში შეკრების უფლებაც აქვს და სამსახურშიც დადიან. განახლდა სპორტული ტურნირებიც. თუმცა ხალხმრავლობამ თავისი გავლენა მოახდინა და სეულის გასართობ დაწესებულებებში COVID-19-ის ახალი კლასტერი გაჩნდა. გასართობ დაწესებულებებში წარმოქმნილი ინფიცირების ახალი კლასტერი კიდევ ერთხელ გვარწმუნებს, რომ დასტაბილურებულ ფაზაშიც კი შესაძლებელია მწვავე სიტუაცია განმეორდეს ნებისმიერ დროს და ნებისმიერ ადგილას, სადაც დახურული და ხალხმრავალი სივრცეა. COVID-19-ის აფეთქების საბოლოო დასრულებამდე ჯერ დიდი დროა დარჩენილი. მზად უნდა ვიყოთ პანდემიის მეორე ტალღისთვის, რომელსაც უამრავი ექსპერტი პროგნოზირებს. სიტუაციის გაუარესების მაღალ რისკებზე საუბრობენ ამერიკელი ჯანდაცვის ექსპერტებიც, რომლებიც თეთრი სახლის რეაგირებას კორონავირუსის პანდემიის წინააღმდეგ ქაოტურს უწოდებენ. მიუხედავად იმისა, რომ შტატები COVID-19-ის პანდემიის ეპიცენტრია და იქ ინფიცირებულთა რაოდენობა 1,347,000 შეადგენს, უამრავი შტატი უკვე გაიხსნა და ეკონომიკური საქმიანობაც განაახლა. შტატების შემდეგ ყველაზე მწვავე ვითარება რუსეთშია, სადაც დღეს COVID-19-ით ინფიცირებულთა რაოდენობამ 11,012-ით იმატა და ჯამში 209,688 შეადგენს. ინფიცირების ახალი შემთხვევების რაოდენობის კლების ფონზე გერმანიაში მუსიკალური ღონისძიებები განახლდა. ელექტრონული მუსიკის მოსასმენად გერმანელები სოციალური დისტანციის წესების დაცვით ავტომობილებით შეიკრიბნენ. ეკონომიკური საქმიანობა ხვალიდან საფრანგეთშიც განახლდება. მკაცრი კონტროლის ფონზე ორშაბათიდან ქვეყნის 50% გაიხსნება ესპანეთშიც. საგანგებო ზომები ეფექტიანად მუშაობს. ქვეყნის ტერიტორიის 99%-ზე ვირუსი შევაჩერეთ. მოდით ორშაბათს ისევ გავიდეთ გარეთ და ერთად აღვადგინოთ ჩვენი მომავალი, მაგრამ ვიყოთ კეთილგონიერები, ვიმოქმედოთ ფრთხილად, მივყვეთ მითითებებს და შევინარჩუნოთ მიღწეული შედეგი.
ეტაპობრივად და დიდი სიფრთხილით გეგმავს შეზღუდვების გაუქმებას გაერთიანებული სამეფოც. ბრიტანეთი COVID-19-ით გარდაცვლილთა რაოდენობით ევროპის კონტინენტზე პირველ ადგილზეა. გაერთიანებულ სამეფოში 215,000-ზე მეტი ადამიანია ინფიცირებული, 31,587 კი გარდაცვლილი. ბრიტანულ ლაბორატორიებს პრობლემა შეექმნათ, რის გამოც 50,000 ბიოლოგიური ნიმუში კორონავირუსის ტესტის ჩასატარებლად ამერიკის შეერთებულ შტატებს გაუგზავნეს. ბრიტანეთი ერთ-ერთი ქვეყანაა, სადაც COVID-19-ის ვაქცინაზე კლინიკური ცდები დაწყებულია. პოტენციური ვაქცინის შემოწმება მიმდინარეობს შეერთებულ შტატებსა და ჩინეთშიც. დაკვლავ საქართველოს სამების საკათედრო ტაძარში დღეს საკვირაო წირვა აღევლინა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა მრევლს ქადაგებით მიმართა. უწმინდესმა სულიერ გადარჩენაზე ისაუბრა. ცხოვრობთ ურთულეს დროს, მაგრამ ნუ გაგიტყდებათ გული, ნუ იფიქრებთ, რომ ამის მეტი გზა არ არის ღმერთი მოგვცემს ჩვენ მადლსა და ძალას და ჩვენ კიდევ ვნახავთ სიხარულს. სიხარული სიყვარულის შედეგია. აცრები და ვაქცინა უნდა იყოს ნებაყოფლობითი, აცხადებს ზუგდიდისა და ცაიშის ეპარქიის მიტროპოლიტი. სასულიერო პირს დღეს ჟურნალისტებმა ამ თემაზე სხვადასხვა მეუფეების ქადაგებებთან დაკავშირებით კითხეს. მეუფე გერასიმე განმარტავს, რომ კონკრეტული მღვდელმთავრების ქადაგება აცრების წინააღმდეგ მხოლოდ მრევლის გაფრთხილებას ემსახურება. ყველა მღვდელმთავარი ქადაგებს ღვთის სიტყვას, რასაც ისინი ქადაგებენ, ეს არის დაკავშირებული ალბათ იმ მოვლენებთან, რომელსაც ჩვენ დღეს გავდივართ და თვითონ ჩვენთაგან მე მგონი მეტნაკლებად გასიმაგერებულები. ჩვენ ჯერ გავითვალისწინებთ მედიკოსების რეკომენდაციას, ხედავთ რომ ამ პერიოდში გავითვალისწინებთ ამ რეკომენდაციებს, შევისწავლეთ, შედგება კომისია, რომელიც აუცილებლად ამ თემებთან დაკავშირებით განიხილავს დადებითია, უარყოფითია მისაღებია, არ არის მისაღები და შემდგომში უკვე მივიღებთ გადაწყვეტილებას. როგორც ცხოვრობს თურქეთის ელჩი საქართველოში, დღეს იმედის კვირის ეთერში ნახავთ მარია მოშხნელის ექსკლუზიურ რეპორტაჟს დიპლომატზე, რომელსაც საქართველო განსაკუთრებით უყვარს. ჯერენიასგანმა ჯირითით შეისწავლა და ჰობი მისი ცხოვრების ყოველდღიურობად იქცა. COVID-19-ის რეალობაში ბუნებრივია თურქეთის საელჩოს მუშაობის რეჟიმით შეიცვალა და შეიცვალა ელჩის განრიგიც. ჯერენიასგანმა თან იმედის კვირის გადამღებმა ჯგუფმა ერთი დღე გაატარა და მისგან თურქული კერძის რეცეპტიც წამოიღო. ასე რომ დაელოდეთ რეპორტაჟს ზუსტად 9 საათზე. საქართველო და ფინეთი დისტანციური სწავლების წარმატებით დანერგვის თვალსაზრისით ლიდერ ქვეყნებად დასახელდა. შთაგონებული ვარ იმ უზარმაზარი ძალისხმევით, რომელიც საქართველოს განათლების სამინისტრომ COVID-19-ის კრიზისის საპასუხოდ სისტემის ადაპტაციის დროს გამოავლინა. ეს სიტყვები Microsoft-ის ვიცე-პრეზიდენტს ეკუთვნის. ქვეყანამ შეფასება ვირტუალური განათლების ტრანსფორმაციის სამიტზე მიიღო. ინტერვიუ ენტონი სალისტოსთან და უფრო მეტი საერთაშორისო აღიარების შესახებ ნახეთ დღეს იმედის კვირაში. ქართულ სამხედროებს ნატოს წამყვანი ქვეყნების სტანდარტის უმაღლესი ხარისხის ახალი უნიფორმა და ფეხსაცმელი აქვთ. თავდაცვის ძალების 29 წლიანი ისტორიის განმავლობაში პირველად სამხედროები ლოვას და ჰაიქსის მიერ დამზადებული ზამთრის და ზაფხულის სამხედრო ფეხსაცმლით არიან უზრუნველყოფილი. მაღალი ხარისხის ქსოვილისგან შეკერილი ცვეთგამძლე უნიფორმა თავდაცვის ძალებში კიდევ ერთი სიახლეა. პარალელურად სამხედრო ბაზებზე დასასრულს უახლოვდება ინფრასტრუქტურული სამუშაოები. ამ თემაზე სიუჟეტს ნახავთ 9 საათზე. კომენდანტის საათის დროს, როგორც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში, ისე საქართველოში არაერთი ბავშვი დაიბადა. ჩვენი ოპერატორიც მამა პანდემიის დროს გახდა. სამშობიაროში მიმავალი გზა საკმაოდ რთული აღმოჩნდა. გამთენისას კი თბილისის ქუჩებში გამეფებული სიჩუმე ევა სტერილმა დაარღვია. კომენდანტის საათის დროს დაბადებულები ნახეთ დღეს. ელენე ცინცაძის რეპორტაჟი იმედის კვირაში.
ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკის დასრულებისთანავე დაიწყება გადაცემა იმედის გმირები. მანამდე კი დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ გაეცნოთ იმედი ნიუს-ჭიზე. ნახვამდის.